Партия Картули Оцнеба датова Батумис организациис ერთ-ერთმა დამფუძნებელმა პარტიის აქტივისტმა 2013-2014 წლებში საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა დავით ქარცივაძემ. Იგი პატრიოტთა ალიანსში გადავიდა, სადაც აჭარის შტაბის უფროსობა ჩაიბარა და სავარაუდოდ უმაღლეს საბჭოს სიაშიც მოხვდება. არჩევანს იმით ხსნის, რომ სწორედ პატრიოტთა ალიანსმა მიაწოდა 2012 წელს კოალიცია ქართულ ოცნებას ისეთი კადრები, რამაც არჩევნებში გამარჯვება განაპირობა. Ამბობს, რომ კიდევ რამდენიმე მიზეზი არსებობდა, მათ შორის შეუცვლელი დაპირებ და პარტია ქართულ ოცნებაში მათი გაწევრიანება, ვით სწორედ პარტიის წინააღმდეგ მოქმედებდა. დავით ქარცივაძე არჩევნებზე მთავარ კონკურენტად მართველ გუნდს ასახელებს. მის ინფორმაციით, პატრიოტთა ალიანსის პარტიული სიები და პროგრამა უახლოეს დღეებში გასაჯაროვდება. პროგრამაში აქცენტი პროფესიონალი კადრების მოზიდვაზე, სამართლიანობის აღდგენაზე, საკანონმდებლო ხარვეზების გამოსწორებაზე და საპენსიო ასაკის დაწევაზე გაკეთდება. ქართულ ოცნებაში მოიყარა ბევრმა ისეთმა ადამიანმა თავი, რომელიც ჩემთვის მიუღებელი იყო და იმ ომში ასე დავარქმევდი, ხშირად ვახსენებ ამ სიტყვას, მაგრამ მართლა მას იყო ომი 2012 წელს, იმ ომში ჩვენს წინააღმდეგ მოქმედებდა ნებისმიერი აკრძალული ხერხებით, ნებისმიერი კანონსაწინააღმდეგო მოქმედებებით და იმ ადამიანების გვერდით ჩემს ადგილს მე ვერ დავინახავ. თუ ნებისმიერი კანონმდებლობა, სადაც არის ხარვეზები და სადაც არის პრობლემები საკანონმდებლო ორგანოში შეცვლა, მიწის რეფორმა აუცილებელი არის და ქართველ გლეხზე მიწის გადაცემა დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს.